ბოლო სიახლე არსმენია, მაგრამ ზოგადად ვიცი, რომ საერთოდ ჩაგრავენ უზაფკარო ძაღლებს და არა მარტო ძაღლებს, არამედ კატებსაც ან ცხოველებს, შინაურ ცხოველებს. ანუნდაც იჯება და ვფიქრობ, რომ საზოგადოება უნდა გაიაზროს ეს, რომ არ შეიძლება ამ შინაურ ცხოველების ასე მოპყრობა, სასტიკად მოპყრობა და ეს კანონი არა მარტო დაწერილი უნდა იყოს, არამედ ყველა ადამიანმა ღრმად კარგად უნდა გაიაზროს და შეიაზროს. შინელება, რა თქმა უნდა, წამება, ეს ცოცხალი არსება, როგორ შეიძლება მისი წამება. ესე უნდა იყოს იმის საშუალება, რომ რაღაცა გამოინახოს, რომ ქუჩაში არ დადიოდეს ძაღლი. სხვადასხვანაირი მეტის თქმა არა. აი თვითონ საზოგადოება, რომ უფრო მობიერი იყოს მიუსაფარი ცხოველების. ყველა ადამიანმა თავის ცხოველს უნდა მოუაროს, ეს გინ ძაღლი იყოს და გინ რაც არ უნდა იყოს. და მთავრობა ყველას ვერ ყველაფერს ვერ იმას იზავს ალბათ. ყველა ჩვენ თვითონ უნდა ვეცადოთ, რომ გამოვასწოროთ ყველაფერი. ყოველთვის მთავრობა არ არის ისგენაც. კი, ბერჯემსვენია წამების ფაქტები, ჩემი აზრით მიუღებელია, ანუ კანონი უნდა გამკაცრდეს ამის შესახებ. თუმცა კანონი არსებობს უკვე. კი, მაგრამ ისეთი მკაცრია, მაინც არღობენ და ანუ ცხოველები ძალიან დაუცველები არიან ჩვენს ქვეყანაში. ამის ბევრი ფაქტი არსებობს. არა, მე თვითონ ვყავ და მიანტყობ და ძახე და დგევალ წამლებს ხვიძულობ და ვალეინებ. კანკალებს. არ ჩამასვაკლებ და არ სასადარულებ. ეგეც ამის თუდოს არ ჩავიდე. იაში როგორ არ უნდა ისაჯოს? რა არის? სულიერი არ არის? რატო არ უნდა დაისაჯოს, ვინც ამის დაუშავებს? კანონი თიშდება უკვე. კარგია. კარგია, უნდა დაისაჯოს. თუ ხსენიათ, რომ დაუსჯიათ ვინმე, არა, შეიძლება არაფერი არ ვიცი. არ გამიკი. მოიძახონ, შილო წაიყვანონ, ჩააბარონ კაცო, უპატრონო დათმოძასტოვონ. უპატრონო დათმოძასტოვონ. სულიერია, ხოცოდუ არ. ძაღლი ისეთი მეგობარი ადამიანისა, რომ ვერ განსხვავე. ძალიან მაგარი მეგობარია. არავინ არ დაჯილა, ანუ არც გაურკვევია, ვინ იყო და ვინ, ანუ ვინ აწამა. ნუ ვიყო ბევრი ფაქტები, რომ ძაღლებიც ეწამეს და კატებიც და არავინ არ დაუსჯია საერთოდ. და მე არ დამინახია, რომ დაესაჯო და რა ვიცი. აი ფაქტები რამდენად ხშირია ადრა სათანადოდ მოპყრობის მიუსაფარი ცხოველების მიმართ და თუნდაც საკუთარი ცხოველების მიმართ. რავი, ბევრჯერ მინახია და რავი. რამდენი იქნება სტატარიცი.